ახლა ხოჭა გისმენთ. ახლა ახალი წელი ახლოვდება. ამ ნაძვის ხეებთან დაკავშირებით ახერაც. ნაძვის ხე არ არის ჩვენი კულტურის, ჩვენი ტრადიციის და ამასთანავე ჩვენი რწმენის საქმე. ამას უფრო მეტად დღეს ქრისტიანულ კულტურად არის ქცეული. თუმცა ქრისტიანებისაც არ არის. ქრისტიანებზე უფრო ადრე წარმართები რომ იყვნენ კერპთაყვანისმცემლები, იმათი იქიდან წამოღებული ბიდათია, ჩვენ ამას ბიდათს უწოდებთ მაგალითად. ბიდათი არის რელიგიაში გამოგონილი ახალი რაღაცა. ეს ისლამის ბიდათი კი არ არის, თვითონ ქრისტიანობისაც ბიდათია. და ეს ჩვენ არ შეგვეფერება. შუამალ ალეისალათუ ვესალამ ბრძანებს რომ მენ თეშებეჰ ბიყაუმინ ფეჰუვე მინჰუ. ვინც საზოგადოების რომელიმე წრეს დაემსგავსება, ისიც ერთ-ერთი მათგანია. ჩვენ ვეცადოთ საჰაბეების საზოგადოებას დავემსგავსოთ, რომ ერთ-ერთი მათგანი ვიყოთ. იმ საზოგადოებას დავემსგავსოთ, რომლებსაც რომ შუამავალ ალეისალათუ ვესალამმა სიცოცხლეშივე ჯენნეთი უმახარო. იმ საზოგადოებას დავემსგავსოთ, რომელსაც რომ ყურანი ქერიმი აკებს და ესენი იყვნენ საჰაბეები. რადგანაც ჩვენ მათ ჯენნეთში ყოფნაზე ეჭვი არ გვეპარება. განსაკუთრებით იმ 10 საჰაბეზე, რომელიც რომ სიცოცხლეშივე ჯენნეთით ნამახარებლები იყვნენ. იმათ შემდეგ დანარჩენი ვინც არიან, რაც არ უნდა იმფერი ნასწავლი იყოს, რაც არ უნდა იმფერი ალიმი იყოს, საუბარი აღარ მაქვს ქააფირებზე. ჰად არიან? არ ვიცით ჩვენ. იმედი გვაქვს რომ ინშალლა ჯენნეთში არიან, მაგრამ 100%-იანად ჯენნეთში არიანო ვერ ვიტყვით. ის ხალხი ვისაც რომ ჩვენ შეგვიძლია 100%-იანად ჯენნეთში არიანო ვთქვათ, რის მიხედვით რით შევიდნენ ჯენნეთში? ეს ჩვენ ვიცით, გადმოცემულია პეიღამბერ ალეისალათუ ვესალამის სუნნეტზე მიყოლით. მათი რწმენით, მათი ერთგულებით. მაშინ ჩვენც თუ გვინდა რომ ჯენნეთში ვიყოთ, ზუსტად ის უნდა ვაკეთოთ, რაც იმათ აკეთეს. გარდა ამისა, ჩვენ ალჰამდულილაჰ დღეში 5 ჯერ ნამაზ ლოცვილობთ და სულ ცოტა 40 მუხ ნამაზ ლოცვილობთ. დღეში 40 ჯერ ვკითხულობთ ფათიჰა სურეს. ფათიჰა სურეს ბოლოში ჩვენ გამჩენილ ღმერთს ვეხვეწებით ასეთ რაღაცას. იჰდინას სირატალ მუსტაყიმ. დაგვაყენე სწორ გზაზე გამჩენილ ღმერთს ვევედრებით. სწორ გზაზე დაგვაყენე. სწორ გზაზე დადგომას. სირატალ ლაზინა ან'ამტა ალეიჰიმ. იმათ გზაზე ვისაც რომ ენაამთე ნიამეთი უწყალობე შენ. ვინ არიან ესენი? საჰაბეები. ანუ პირდაპირ თუ ვიტყვით, საჰაბეების გზაზე დაგვაყენე ღმერთო ვეხვეწებით ყოველდღე 40. ღაირილ მაღდუბი. ვინც რომ შენი ღეზაბი დაიმსახურეს, ვინც რომ შენი რისხვა დაიმსახურეს, იმათ გზაზე არ აღმერთო. ვალა ბალინ. არც გზასაცდენილები რომ არიან, არც იმათ გზაზე არა. აბა ვის გზაზე? იმათ გზაზე, ვინც ხას რომ შენ ნიღმეთი უწყალობე. ან'ამთა ალეიჰიმ. ამას დღეში 40 ჯერ ვეხვეწებით. პეიღამბერ ალეისალათუ ვესალამს კითხეს რომ ია რასულულლაჰ, ვინ არიან მაღდუბი? ისინი ებრაელები არიან. პეიღამბერ ალეისალათუ ვესალამ. ია რასულულლაჰ, ვინ არიან ბალინ? რომ ვამბობთ. გზასაცდენილები. ეგენი ქრისტიანები არიან. პეიღამბერ ალეისალათუ ვესალამ. ანუ ჩვენ დღეში 5 ჯერ ნამაზ ლოცვილობთ, 5 დროის ნამაზ ლოცვილობთ, საერთო ჯამში 40 მუხლს.
ლოცვით შეიძლება ნააფილებს რაღაცებს ვამატებთ უფრო მეტჯერაც. მაგრამ 40-იც არ არის პატარა რიცხვი, 40 ჯერ ღმერთს მეხვეწებით, რომ დიდო გამჩენო ღმერთო. არც ქრისტიანების გზაზე დაგვაყენო, არც იეჰუდების გზაზე დაგვაყენო, არამედ შენი ნიამეთით სავსე საჰაბეების გზაზე დაგვაყენე. ჰემ ამას ვიძახით, ჰემ ნადვის ხე გვაქვს მოკიდული ზრუქში და მიგვაქვს სახში. ვის გზაზე დგომა არის? ფიცი წამს ბოლო მაგვირებს. ამფერი დუა ყაბულიც არ გახდება. კითხულობთ ყველა ზერელეთ ნიშნულობას არ ვუკვირდებით, არ გძნობთ რას ვამბობთ. და ამასთანავე დღეში 40 ჯერ გამჩენა ღმერთის წინაშე სიტყვას ვდებთ რომ იაკე ნაბუდუ ვე იაკე ნესტაღიმ მხოლოდ შენ გეთაყვანებ, მხოლოდ შენგან დახმარებას ვითხო. მოუტრიალებული არ ვართ, ვტეხავთ ამ სიტყვას. ასეთი დუა ყაბული არ გახდება. ასე რაფერნა დაგვაყენოს გამჩენელმა ღმერთმა საჰაბეების გზაზე, როდესაც რომ ჩვენ თვითონ არ ვდგებით. ჯერ ჩვენ თვითონ უნდა ვეცადოთ, რომ გამჩენელმა ღმერთმა დაგვაყენოს. ჩვენ იმ გზაზე ზურგი გვაქვს შექცეული, ასე რომ მიდის, ასე მივდივართ ჩვენ და ამასთანავე თან გზა ვკითხულობთ რომ ღმერთო იმ გზაზე დაგვაყენიო. რაფერ დაგაყენებს? ეს მე არ ვიცი, მე ისე წარმომდგენია სახუმრად აღება არის. უბრალოდ. და გამჩენილ ღმერთს რომ იჰდინა სირატალ მუსტაყიმ სირატალ ლაზინა ან'ამტა ალეიჰიმ ღაირილ მაღდუბი ალეიჰიმ ვალადდალინ ვამბობთ. მაინც იმ დალინის ადეთები, ტრადიციები მოგვიკიდია ზრუქში და არ ვუშვებთ. არა გამჩენილ ღმერთო, ამის ერთაი გვინდა ჩვენ იმ გზაზე. იმის ერთაი არ იქნება. ან ისნა დატიო ან მაშინ იმას უნდა წაყვე. ის ამ გზაზე არ წამოხვება, არ წამეიღება.